მე დაგიტოვე ფული ან ფულით წადი დისნეილენდში. გემი რომ დგას იქ შედი და გაემგზავრე. მეც იქ ვარ, შეიძლება მივყვო. ჩავდოთ. რამდენი? ბიჭო, 1500 ლარი. ხოდო ვიჩინებ და ხოლდილას ავიღებ. Წავალ გემზე. შეიძლება ოდესმე ჩამოვიდე და
არ ვიცი. იმედია. კარგი გადავიხადოთ ახლა. ხოლოთერე ფუტილანდა შადათილა შენი აკა ნაყვანი აх წავედი როგორ აკრა არის მეთ თუ გინდა ქალაქიდან წასვლა გადაიხადე 500 ლარი კარგი 500 ლარი აქ ჩაუდოთ შეეცეთ ხუთია. შევიდეთ ახლა გემში. ეს ის არაა ბიჭო, მაშინ რომ შემოვიდიე დიბლის. ვაჰ. პრიგორი მასე 2 საათში გავაგებდა. შემდეგ ეპიზოდში უკვე იქნებ. და ნახვამდის.